ვაკეში მდებარე მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ტაძრის თვისსახური დეკანოზის საბაჭი გაიზარდა დილომშვიდობის მამასთან. დილომშვიდობის ხარ. ერთმა გაგახარო და ერთმა დაგახარო. 28 ნოემბერია, მორწმუნეებმა იციან, რომ ამ დღეს ყოველთვის იწყება საშობაო მარხვა. ანუ არის მარხვები, რომლებიც მოძრავია და არის მარხვები, რომლებიც კონკრეტულ თარიღებშია და მათ შორის ეს 7 იანვარს მაცხოვრის შობი დაგვირგვინდება. ჩვენ გვინებრივია დღეს ამ შობის მნიშვნელობაზე ვისაუბრო, ამ მარხვის მნიშვნელობაზე ვისაუბრო და მის შინაარ სულიერ მხარეს. მოგესალმებით, შემოძვირფასებულ, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ამასთან დაკავშირებით, დღევანდელი დღიდან გამომდინარე, რასაკვირველია, უბრალოდ მე მინდა რომ აუცილებლად გამოვეხმაურო იმ რაღაც შემზარავ ფაქტებს, რომელიც მოხდა საქართველოში. ორი ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი რამ მოხდა, რამაც აღელვა მთელი საზოგადოება აბსოლუტურად სამართლიანად, ერთი ის, რომ მოხდა მკვლელობა მამაკაცმა თავის ყოფილ მეუღლეს бензиნი გადაასხა ცეცხლი წაუკიდა და მოკლა, ну რაღაც წარმოუდგენელი რაღაცა მოხდა და ну როგორც ვიცი თვითონაც გარდაიცვალა მე შემდეგი დამწრობებით. და მეორე, მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო შემზარავი, როდესაც თავი შინაარსიდან გამომდინარე, თვითონ საფუძვლიდან გამომდინარე, როდესაც ხაშურში მოხდა თავდასხმა მონასტერში, მონაზონზე და მოხდა რაღაცა, ну რაღაც წარმოუდგენელი ძალადობა მასე და მინდა რომ თქვა ამასთან დაკავშირებით ორი სიტყვა, იმიტომ რომ სხვა შორის მე მომეწონა ძალიან საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მამა ანდრია ჯაღმაიძის განცხადება ამასთან დაკავშირებით და მინდა რომ აი მეც ჩემი მხრიდან გამოვეხმაურო ამას, იმიტომ რომ ნამდვილად ვეთანხმე მე მამა ანდრიას, რომ თავის დროზეც ასე ხდებოდა, აი კომუნისტების პერიოდს თუ გავიხსენებ ჩვენ, მაშინ ხდებოდა აი ეს აგიტაცია, პროპაგანდა შეგნებული საზოგადოების, რომ ეკლესია არის ოპიუმი ხალხისთვის, ეკლესიაში აი სასულიერო პირები ესე იქცევიან, იქ გაზეთებში იბეჭდებოდა იქ მთვრალი მღვდელი, მღვდელი ეტლში, მღვდელი რაღაცა დუქანში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შეგნებულად ხდებოდა დისკრედიტაცია სასულიერო პირების. მოდი ისიც თქვა თვითკრიტიკულად, რომ ასეთები არსებობდნენ და ამიტომაც ხდებოდა, ანუ საფუძველი ჰქონდათ მას, რომ ეს გაეკეთებინათ, მაგრამ და რა თქმა უნდა ამ ხრივ იმ სასულიერო პირების როლი, უარყოფითი როლი ძალიან მნიშვნელოვანია, რომლებიც ვერ ცხოვრობენ შესაბამისი ცხოვრების წესით. ჩვენ მოდი პირველ რიგში თვითკრიტიკულები ვიყოთ, ნამდვილად ასეა რა, იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ ხშირად საფუძველს ამ ადამიანებს, ეკლესიის მტრებს, რომ ჩვენზე რაღაცა უარყოფით კონტექსტში ისაუბრონ. თუმცა რა თქმა უნდა ეს მათი ძალიან დიდი დანაშაულია, იმიტომ რომ ისინი შეგნებულად ებრძვიან ეკლესიას. სწორედ აი ამ აგიტაცია პროპაგანდის შედეგი იყო თავის დროზე, ერთ საუკუნეს წინ, როდესაც კომუნისტური წყობა დამყარდა, რომ ქართულმა ადამიანმა, სხვა ჩვენს გუშინ ნაიბ ამაშალომ კარგად ისაუბრა ძალიან იმ ქადაგებაში, საკვირაო ქადაგებაში, რომ ქართულმა ადამიანმა თავის ხელი დაანგრია, თავის მიერ აშენებული და თავის წინაპრების მიერ აშენებული ტაძრები. ამას ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, ხო, ეს ხო აი რაღაცა მენტალური რევოლუცია მოხდა უცებ ადამიანში, რომ ავიდა ქართველი ადამიანი, რომლის მამამაც, პაპამაც და მისმა უახლოესმა წინაპარმა ააგო ეკლესია და თავის ხელით ჩამოხსნა ზარი, თავის ხელით დაანგრია, ექსკავატორები მიაყენეს ეკლესიებს და ნგრევა დაიწყეს, ხატების განადგურება დაიწყეს, სასულიერო პირების შეურაცხყოფა დაიწყეს. და აი ხომ ხო შეიძლება დავსვათ შეკითხვა, როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ხო, აი სწორედ აი ამ აგიტაცია პროპაგანდის შედეგი იყო აუცილებლად. ძალიან დიდი ძალა აქვს შემოძვირფასებულ აგიტაციაზე, მტერმა ძალიან კარგად იცის, რასაც აკეთებს. ალბათ იცით თქვენ და რა ვიცი, ყველა მიცის და მე სხვა ჩურს ერთ-ერთი ესეთი ვიდეო გამოსვლას მიუძღონი ამას, არსებობს ესეთი პრინციპი, ოვერტონის ფანჯრის პრინციპი. ჯოზეფ ოვერტონი იყო ესეთი სოციოლოგი, რომელმაც ახსნა, თუ როგორ ხდება საზოგადოებისთვის ნებისმიერი ყოველ მიუღებელი იდეის მიწოდება და არა მხოლოდ მიწოდება, არამედ შემდეგ უკვე აი რაღაცა იმ ფანჯრის ნელა-ნელა მოძრაობის პრინციპით, სხვადასხვა დონეზე კანონით განმტკიცებულობით დასრულება, ასე ვთქვა, და ნუ განხილულია სხვა შორის აი ისეთი წარმოუდგენელი იდეის ლეგალიზაციის თემა, როგორიც არის მაგალითად კანიბალიზმი. აი ამაზე იყო იქ საუბარი რა, რომ აი ხო საერთოდ წარმოუდგენელი ამაზე საუბარი, ხო? მაგრამ აი როგორ შეიძლება ესეთი წარმოუდგენელი ტაბუ დადებული თემა ნელ-ნელა განხილვისაგნადაც იქცეს?
რაღაც სამეცნიერო განხილვის საგნადაც, რაღაც როგორ შეიძლება მოეწყოს თოქ-შოუები ამასთან დაკავშირებით, რომ აი ნელ-ნელა მოხდეს ამ თემაზე პოპულარიზაცია, ამადე რაღაც რო სიმღერები დაიწეროს ამაზე ის და ბოლოს უკვე როგორც მოწყვლადი ფენა ისე მოხდეს მათი წარმოჩინება და მოხდეს მათი დაცვა და კანონით გამტკიცება. აი, საშინელი რა, შემზარავი რამე, ხალხო, პირველად რომ წავიკითხე, გავუგნდი რა და იქვე არის მე მითითებული, რომ ალბათ ჩვენ ყველანი ხვდებით, რომ როგორ მოხდაო აი ამ სექსუალური უმცირესობების მიმართ ესე ტოლერანტული დამოკიდებულების ლეგალიზება, ესე ნელ-ნელა და ნაბიჯ-ნაბიჯი სახელის შეცვლა თავიდან, იმიტომ რომ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა უთრა ადამიანს რომ პედერასტი ხარ, ძალიან მტკივნეულია მისთვის და ძალიან ესეთი შეურაცხყოფელია, მაგრამ გეი მისთვის აღარ არის მტკივნეული, იმიტომ რომ გეი მისთვის მიღებული ფორმა უკვე და მიღებული სახელია და აი ესე თანმიმდევრულად აკეთებენ ამას ყველაფერს შემოძრფასება. აი რა თქმა უნდა მე ვემიჩნები მაძრს, რომ ეს მხოლოდ რაღაცა ჟურნალისტების ბრალია, რა თქმა უნდა ვემიჩნები, იმიტომ რომ ეს არის რა თქმა უნდა იმ ადამიანების ბრალი უპირველეს ყოვლისა, ვისი დაკვეთაც არის მსგავსი სიუჟეტების მომზადება, მსგავსი პროპაგანდა, მსგავსი აგიტაცია, იმიტომ რომ არ შეიძლება შემოძრფას. ამას ძალიან დიდი ძალა აქვს თუმცა დღეს. რა თქმა უნდა, ეს თელი ქვეყნის პასუხისგებლობის საქმეა, ხელისუფლების პასუხისგებლობის საქმეა, რომელიც არ აკონტროლებს იმას, რომ ხდება ესეთი გეგმაზომიერი დისკრედიტაცია ეკლესიისა და სასულიერო პირებისა. ჩვენ კარგად გვახსოვს პატრიარქის მიმართ წლის წარმომადგენლური კამპანია, რომელსაც რატომღაც არ მოყოლია ესეთი სათანადო რეაგირება შესაბამისი ორგანოების მხრიდან და უფრო მეტსაც ვიტყვი თვითონ ქართული საზოგადოების მხრიდან. ეს ჩვენ გვაკადრეს და ჩვენთვის არ უნდა ეკადრებინათ, ვერ უნდა ეკადრებინათ. აი როგორც მშობლის შეურაცხყოფა ვერ უნდა გაკადროს ადამიანმა, შენ ისე უნდა ცხოვრობდე და შენი ღირსება ისეთი უნდა იყოს, შენი დამოკიდებულება შენი მშობლის მიმართ. ვერ უნდა გაკადროს, ვერ უნდა გაბედოს ვერავინ, რომ შენ მშობელს შეურაცხყოფა მიაყენეს. ყველა ჩვენთაგან ის მშობელს, ჩვენს პატრიარქს, ერის სულიერ მამას მიაყენეს სამხელა შეურაცხყოფა, გაგვიბედდეს, გვაკადრეს და შერჩათ ხახვივით, რა მოდი ესე ვიტყვი რა, რომ თუმცა არაფერი, ანუ არავინ არ დაშჯილა ამის გამო ესე კანონის სიმკაცრე და ასე. ანუ პრობლემის ათავები კიდევ უფრო ღრმად არის აძიებელი და ჩვენი თემა დღევანდელი მამასაბა მარხვა დაიწყო და ჩვენ მართლმადებლები ვულოცავთ ხოლმე ერთმანეთს მარხვის დაწყებას. 40 დღე გრძელდება ეს მარხვა და მიუხედავად იმისა, რომ შედარებით ვთქვათ, აი თევზი დაშვებულია და ამ ხრივ უფრო შეიძლება იოლად იყოს გასატარებელი ეს პერიოდი ვიდრე დიდი მარხვა, მაინც უფრო ერთულებათ ადამიანებს, იმიტომ რომ ბევრი დღესასწაული ხდება ამ პერიოდში და მათ შორის ახალი წელი და ეს დღესასწაულები ბუნებრივია ძნელად ჯდება მარხვის ხასიათში და თუმცა გარკვეულწილად ის თემოთ მნიშვნელოვანი იყო, როგორც წესი მარხვის წინ ნეშმაკი უფრო მძლავრობს. ნეშმაკი მძლავრობს ნამდვილად და აი ესეც მარხვის წინ და თვითონ მარხვაშიც, კი ბატონო. მარხვაშიც, დიახ და აი როგორ შევინარჩუნო ჩინაგანის სიმშვიდე ამ ფაქტების გათვალისწინებით, რაც რაზეც ახლა ვისაუბრეთ და რაც მოხდა და რაც ასეთი შემზარავია და როგორ დავიცვათ, ვთქვათ, ეს მარხვა ისე როგორც საჭიროა სულიერ მარხვას გულისხმობ და რა თქმა უნდა გასტრონომიული თვალსაზრისით მნიშვნელოვანია მარხვის დაცვა. კი, ჩემო გარკვეულ ახლა მე მომიტევი ჩემი ემოციურობა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ცეთი რთული თემა იყო და დაუბრუნდეთ ხა ჩვენს თავარ თემას, ხა მარხვა უაღრესად მნიშვნელოვანია ქრისტიანისათვის. მარხვის გარეშე წარმოუდგენელი ადამიანის ხონება და გადარჩენა, რატო? იმიტომ რომ მარხვა გვასწავლის ჩვენ თავისუფლებას. მოდი პირდაპირ ესე ვთქვათ, ხო? რას ნიშნავს თავისუფლება? როცა შენი თავის ბატონი ხარ შენ, როცა შენი თავის გამგებელი ხარ, როცა შენ შეგიძლია იბატონო შენს ბუნებაზე, შენს დაცემულ ბუნებაზე, შენს სურვილებზე, შენს ინსტინქტებზე, შენს მინდაზე გაიმარჯო და იბატონო. ეხა დღეს სამწუხაროდ აი ესეც წინა თემას უკავშირდება, ზუსტად ხდება რაღაც არასწორი მიწოდება პროპაგანდა საზოგადოებისათვის, რომ თითქოს და მარხვის, თითქოს და თავისუფლება იყოს ის, როცა ადამიანს აქვს შეუძლია რომ თქვათ რაღაცა ყველაფრის უფლება მისცეს საკუთარ თავს, ხო, ყველაფრის უფლება მისცეს საკუთარ თავს, ყველა სურვილი დაიკმაყოფილოს, ეს სწორედაც რომ მონობაა შემოძრფასებოდა. თავისუფლება ზუსტად არის ის, როცა ადამიანს შეუძლია რომ საკუთარ თავს აუკრძალოს რაღაცა და გაიმარჯოს საკუთარ თავზე ისე, რომ მას ხასიათს არ შეეცვალოს, ხო? ამას გვასწავლის ჩვენ მარხვა. პავლე მოციქული ამას, რომ ყველაფერი ნებადართულია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო არ არისო და მარხვაში ჩვენ ვსწავლობთ საკუთარ თავზე გამარჯობა, საკუთარი თავის ფლობას, რომ მოვიქცეთ ისე და მივიღოთ ის, რაც ჩვენი სულისთვის სასარგებლო იქნება და შევძლოთ უარი ვთქვათ იმაზე, რაც ჩვენთვის დამაზარალებელი და დამაზიანებელი იქნება. აი ეს არის მარხვის შინაარსი. რაც შეიძლება კონკრეტულად შობის მარხვას, რომელიც დღეს დღევანდელ დღეს დაიწყო.
მხიარულ მარხვას უწოდებს ამას წმინდა ეკლესია. Ну, ეხა მარხვა თავისთავად რაღაც გასაგებია, რომ რაღაცა სულიერ გლოვასთან, საკუთარი ცოდვების გლოვასთან არის დაკავშირებული, მაგრამ აი ცოტა ესეთი შეზავებული რამ არის ეს მარხვა, იმიტომ რომ ჩვენ ვემზადებით უდიდესი მოვლენისთვის კაცობრიობის ისტორიაში, რასაც ღმერთის განკაცება ეწოდება, რასაც ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის დაბადება ეწოდება სამყაროში, ვინც კი ოდესმე დაბადებულა. ჩვენ ქრისტეს შობისთვის ვემზადებით, ქრისტეს შობი დაიწყო სამყაროს გადარჩენა და ამიტომ ჩვენ ეს გვიხარე, მაგალითად, როდესაც წმინდა დიდი მარხვა არის, საადგომო მარხვა, იქ რა თქმა უნდა, იქაც უდიდესი სიხარულია, რომ აღდგომისთვის ვემზადებით, მაგრამ აღდგომამდე ძალიან ძიმე დღეები გამოიარა უფალმა, ძალიან დიდი ტკივილები გამოიარა და ის მაინც რაღაცა რთული მარხვა, იმიტომ რომ ნების შვიდეულისთვის ვემზადებით, რომელიც საბოლოოდ მერე ისევ დიდი სიხარული და სიკვდილზე გამარჯვებით გვირგვინდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ცალსახად სიხარულთან დაკავშირებული მარხვა, იმიტომ რომ ქრისტეს შობისთვის ვემზადებით. რაც შეიძლება ახალ წელს და რაც შეიძლება იმ დღესასწაულს, რომელიც ახლავს თან, ხო, ნუ გასაგებია, რომ ჩვენ სამწუხაროდ იმდენად ვერ გვიყვარს ღმერთი. ჩვენ ვერ გამოვეთიშებით, ხო, ბუნებრივი ვერ გამოვეთიშებით და მე ვფიქრობ, რომ დადასარევად შესაძლებელია, რომ და ამას საეკლესიო პრაქტიკაც ხატყობს. მეც ჩემი ცხოვრებიდანაც ვიცი და ძალიან ბევრი ადამიანი დამემოწმება, რომ სულ არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც ცხოველური პროდუქტი მიიღო და რძის პროდუქტები იმისთვის, რომ ახალი წელი იზეიმო, იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ ზეიმობთ ხოლმე ჩვენ მოწმეები ახალ წელს. გვიხარია და მით უმეტეს, რომ ახლა პატრიარქს კურთხევით ნებადართულია თევზი საახალწლო დღეებში 31 დეკემბერს პირველში და ორში და ამიტომ ისედაც 4 შაბათისა და პარასკევის გარდა 25 მარხვა ისედაც ხო 25 დეკემბრამდე ისედაც ხსნილია თევზით. სწორედ იმიტომ, რომ ეს შედარებით მსუბუქი, ანუ ხიარული მარხვა არის და მე მინდა რომ უსურვო ჩვენ საზოგადოებას თითოეულ ჩვენთაგანს, რომ მარხვას უშედეგოდ არჩევოს და ჩვენ რაღაცა სულიერი წარმატებით შევხვედროდით აი მარხვის დასასრულს, იმიტომ რომ მარხვა არის ყველაზე უკეთესი პერიოდი, საუკეთესო ასპარეზი სულიერი ღვაწლისათვის და მე სულ აი ბევრჯერ მეთქვამს და თქვენ ეთერშიც გამიჟღერებია, რომ ყოველთვის ესეთ რამეს მოუწოდებ ხოლმე მრევლს, მოწმუნებს, რომ კონკრეტული რომელიმე მანკიერება, ცოდვა, მავნეჩვევა რო დაისახონ მიზნად, რომ მოერიონ მას და აი მაშინ შედეგიანი იქნება ის მარხვა აუცილებლად. თითო მარხვაში რო ადამიანმა თითო მავნეჩვევას გაუმკლობეს, ცუმდაც ნახევრად რო წელში გადატეხოს, უკვე ის სულიერა ძალიან წინწარა. მამა, საბა, როდესაც საშობაო მარხვაზეც აურობთ, აი ხშირად არის ხოლმე, რომ ერთმანეთს უსურვებთ, მათ შორის სასულიერო პირები გვესურვება, რომ თქვენს გულში იშვას ქრისტე, ხო? ბევრთვის შეიძლება გაუგებარი იყოს ეს და ბევრს მათ შორის შეიძლება მარხვალსაც შინაგანი განცდა ქონდეს, რომ ეხლა მათ ხوار ეხლა აღარ იშვება, იცო, იშვა როდესღაც და ეხლა სიმბოლოდ აღნიშნავ, ხო? აი ეს რომ მოხდეს, რომ ჩვენში, ჩვენს გულში ეს მარხვა ისე გავატაროს, შეიძლება ზოგადად რომ შობის დღესასწაულზე ვიგზნოთ ჩვენში შობა, ჩვენს გულში. რა არის ამისთვის საჭირო? რა დაგვეხმარება ამაში? სწორი სულიერი ღვაწლი. კახა. სწორი სულიერი ღვაწლი და სწორედ ის ახლა ვამბობდი, რა, როდესაც გულმოდგინებით არის ადამიანი, როდესაც ადამიანი მე მოდი აი ამასთან დაკავშირდება, აი პირდაპირ უკავშირდება და ამიტომ ვიტყვი რა, რომ აი რაღაცა ჩემი საყვარელი ფრაზად იქცა, ასე ვთქვა, რომ ერთ-ერთი თანამედროვე სასულიერო პირის ღვთისმეტყველის აზრი არის ესეთი, რა, თანამედროვე წმინდანის ესეთ რამეს ამბობს. საოცარ სიტყვის ამბობს, რომ თანამედროვე მორწმუნეების ყველაზე დიდი ტრაგედია იმას შემდგომარეობს, რომ დღეს ჩვენთვისო ქრისტე საშვალებად გადაიქცა და აღარ არის მიზანიო. ადამიანისთვის, როდესაც არის ქრისტე მიზანი, რას ნიშნავს ეს, როცა მას ქრისტე უყვარს? როდესაც მასთან ერთობა წყურია, როგორც შეყვარებულთან, საერთოდან მის გარეშე არ შეუძლია აბსოლუტურად სწორი შენიშვნა. ესეთ შემთხვევაში, როცა მისთვის მიზანი ქრისტეა, აუცილებლად აი სულიერი მოღვაწეობის, სულიერი მარხვის შედეგი აუცილებლად ეს იქნება, რომ მის გულში იშვება უფალი. უფალი ხორციელად გასაგებია, რომ ერთხელ იშვა და ეს სხვა დროს აღარ განკაცდება ხორციელად, ის ერთხელ და მარადისობაში მოხდა ის შობა, მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით, რომ როგორ ხო სანამ უფალი არ განკაცდებოდა, მანამდე ძე არისო, მანამდე მარადიულად არის შობა, მამისაგან ხოდაი სწორედ აი შობაზეა საუბარი, რომ როცა ჩვენ უსურვებთ ხოლმე ერთმანეთს, რომ ჩვენს გულში იშვას მას, ხო არის, ამას ნიშნავს, რომ ჩვენში გაცოცხლდეს ქრისტე. და ეს მხოლოდ ამ ხოლმე მაშინ ხდება, როცა ჩვენი მიზანია ქრისტე. რას ნიშნავს ჩვენი მიზანია ქრისტე? როცა ჩვენ მასთან ერთობა გწურია. სიყვარულის დამახასიათებელი თვისება სწორედ ეს არის, რომ ვინც გიყვარს, მასთან ერთობა გწურია მუდამ.
მინდა რომ მასთან ერთად იყო, მინდა რომ სულ მას უმზირდე, სულ მასთან იყო ყოველ წმინდა სამების წევრები, როგორ არიან ერთმანეთთან ერთნი. აი სწორედ აი უსაზღრო და ჩვენთვის წარმოუდგენელი ინდ გამოუთქმელი სიყვარული და ეს არ არის ადამიანისთვის შეუძლებელი, ამიტომაც ლოცულობს უფალი რომ უფალო მამაო მიმართავს ჯვარცმის წინას ღამეს რომ იყვნენ ესენი ისეთივე ერთნი როგორც ჩვენ ვართო, ამისთვის შეიქმნა ადამიანი, ღმერთთან ერთობისთვის შეიქმნა. პირველივე დღეს ვერ როდესაც უფალმა შეიქმნა ადამიანი, იქვე სამოთხეშვე დაუწესა მარხვა. სწორედ იმიტომ დაუწესა რომ მას უნდა აეკრძალა საკუთარი თავისთვის რაღაცა ღმერთის სიყვარულის გამო. მას თავისუფლება უნდა ესწავლა. მას საკუთარ თავზე ფლობა, საკუთარ თავზე გამარჯობა უნდა ესწავლა და სამსუხაროდ ეს დაარღვია ეს მაგის სტუნებით ადამიანმა და დღესაც ჩვენი გადარჩენა ისე მარხვით უნდა მოხდეს, რომ სწორედ აი მარხვაში ჩვენ ვსწავლობთ საკუთარი თავის მართვას, საკუთარი თავის ფლობას ჩვენი საყვარელი ღმერთის გამო, ჩვენთვის საყვარელი უფლის გამო და ჩვენ ვიკლებთ რაღაცას, ჩვენ ვთმობთ რაღაცას, ჩვენ არავინ არ დაგუჭერს და არავინ არ დაგოპატიმრებს იმის გამო, რომ თქვა ხორცი შევჭამოთ და რაღაცა რძის პროდუქტი მივიღოთ ხოლმე. ასე ანუ ეს არ არის რაღაცა ესეთი საზოგადოებრივი დანაშაული, მაგრამ ჩვენ თვითონ უკრძალოთ ამას საკუთარ თავს. რატომ? იმიტომ რომ ვიცით, რომ დღეს რომ ჩვენ რაღაცა ხორცის ჭამას აუკრძალოთ საკუთარ თავს, ზუსტად ისე შევძლებთ ხვალ უკვე შევეკავოთ თავი თქვა განკითხვისაგან, არაწმინდა აზრებისაგან, ვერცხლის მოყვარეობისაგან, მრისხანებისაგან. თავის შეკავების მექანიზმი აბსოლუტურად იდენტურია ნებისმიერ ცხოვრებასთან მიმართებაში. ამიტომ აი ეს გასტრონომიული მარხვა, რომელიც ახსენეთ ელისაბედ, სწორედ აი ამას უკავია. ამიტომ არის აუცილებელი. ზოგი ამბობს, რომ ეხლა რა აუცილებელია მაინც და მაინც საჭმლისაგან თავი. აუცილებელია. აუცილებელია. არის ხოლმე ერთი მომენტი მამასაბა ეს ნებისმიერ ჩვენგანს გამოუცემთ, ჩემი თვითყვი, რომ აი ასე თქვენ ხა ბზანებთ ხო, რომ მარხვაში ვცდები თავი შეკავებას, თქვენ ბზანებთ თუნდაც ერთი ცოდვის შემსუბუქებას, მაგრამ თითქოს ეს დაზრემოდის, რომ მარხვა გავათვა, რომ მე მოვიშვები. თითქოს აი შეკრებაზე რომ მიდიან სპორტსმენები და თავის ფოლდროს მე მოვიშვებიან. რა თქმა უნდა არასწორი მიდგომა, იმიტომ რომ თუ რაღაცას მივახციეთ, პირიქით უნდა ჩავიჭიოთ, რომ ეს შევინარჩუნოთ და არა ეხლა რუაიანურიდან გავლაღდეთ და მეორე მარხვამდე მე გავაგებ. საკვირველია, ჩვენ სულ ამას ვამბობთ ხოლმე სასულიერო პირები, ეკლესია ზოგადად ამისკენ მოგვიწოდებს, რომ ყოველთვის, რა, სხვა ჩურს ივანე ოქროპის, ჩემს უსაყვარლეს მამას აქვს ესეთ საოცარი სიტყვები, ნათქვამი რა. ესეთ პარადოქსული სიტყვებია, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ესეთ სწორი და შინაარსიანი. დაიმახსოვრეთ მორწმუნეებო, დიდი მარხვის ბოლოს თქვა ეს სიტყვები. როდესაც მარხვა მთავრდება, მაშინ იწყება მარხვა. რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება შენ ხორციელი მარხვა დაამთავრო, თქვა რაღაცა საკვებისაგან თავის შეკავება, ის გასტრონომიული მარხვა, მაგრამ გასტრონომიული მარხვის დასრულება არ ნიშნავს, რომ შენ მარხვა დაასრულო. მარხვა მთელი ცხოვრების განმავლობაში გრძელდება ქრისტიანისთვის ცოდვებთან თავშეკავების თვალსაზრისით. თორე გასტრონომიულად გასაგებია, რომ რაღაცა პერიოდებია ეკლესიის მიერ დადგენილი, რომელიც კიდევ უფრო მეტად მოტივირებულს ხვდის და თქვა რაღაცა განგვაწყობს იმისთვის, რომ სულიერ ნებებსაც ვებრძოლოთ, მაგრამ როდესაც მარხვა არ არის, რა თქმა უნდა, მაშინაც უნდა ვებრძოლოთ და მარხვაში მოპოვებული გარკვეული სულიერი წარმატება არ უნდა გავფლანგოთ არა გასტრონომიულ პერიოდში, ასე ვთქვათ, მარხვის პერიოდში. მადლობა. შევახსენებთ მაყურებელს, რომ დღეს საშობაო მარხვა დაიწყო და მარხვის შინაარზე მნიშვნელობაზე გვესაუბრებოდა ვაკეში მდებარე მაცხოვრის ფერის ცვალების სახელობით აზრის თვისსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე.